Gasul trăiește gamuvați, credeți Europa și risa pilote regiune, bine integrerul gamuvați, programis parglepsi. Să grant organat, credeți smireba, da uitcet, prezentăție pe Gurjanis Tehnoparkshi, romes telica hrtis maștabit uitcet, da prezentăție pe organat, credeți Zardgenas. Ჯამში 4-ვე რეგიონში, ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკმაოდ დიდი დაინტერესება გამოიწვია და საკმაოდ წარმატებითაც დაიწყო. 175 განაცხადი მივიგეთ ჯამში, მათ შორის კახეთიდან იყო 47. 30,000 ლარიანი გრანტი დაფინანსდება 6 მეწარმე, ხოლო 100,000 ლარიანი გრანტი გადაეცემა 4 ინოვაციურ მეწარმეს. აქ თავი პრინციპი იყო, რომ ეს არ ეხება მხოლოდ ტრადიციულ ბიზნესებს, რომლითაც რომელიც სხვა სახელმწიფო დახმარების პროგრამებითაც იფარება, აქ განსხვავებული სპეციფიკა ის, რომ აუცილებელია იყოს ინოვაციური მეწარმეობის კომპონენტი ან რაიმე ახალი ტექნოლოგიის შემოტანა რეგიონში და დარგში, რომელიც შემდეგ კონკურენტუნარიანობას აამაღლებს კახეთის მეწარმეების არა მარტო საქართველოს, არამედ გლობალური მასშტაბითაც მომავალში. Და ექნება პერსპექტივა, რომ საერთაშორისო ბაზრებზე გავიდეს დიდი კონკურენციით. Საქართველოში ცოდნაზე და ტექნოლოგიებზე დაფუძნებული ეკონომიკის განვითარება საქართველოს მთავრობის ერთ-ერთ გაცხადებულ პრიორიტეტს წარმოადგენს და სწორედ ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში მუშაობს სხვადასხვა პროგრამები, რომელსაც ახორციელებს ეკონომიკის სამინისტროს ეგიდით ინოვაციებისა და ტექნოლოგიების განვითარების სააგენტო. დღეს კახეთის რეგიონში ჩატარდა მორიგი ასეთი პროექტი, რომელიც დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ. ეს არის საპილოტე რეგიონების განვითარების პროგრამა, რომელიც სწორად ზუსტად ფოკუსირებული იყო ინოვაციურ იდეებზე, ინოვაციურ ტექნოლოგიებზე. Ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ყველა სტარტაპი, ისევე როგორც ყველა სტარტაპს, რომელსაც სააგენტო აფინანსებს თავის პორტფელში, მათ ყველას აქვს გლობალური პოტენციალი და ისინი მიაღწევენ ძალიან დიდ გამარჯვებას. ჯიტას ინოვაციურ რეგიონალურ ცენტრში, გურჯანის ტექნოპარკში, ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია მოვიდნენ თავენთი იდეა აქციონ რეალობად და მოიპოვონ აღნიშნული გრანტები. ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის, დიდი მადლობა ევროკავშირს იმისთვის, რომ ეს პროექტი განხორციელდა და ეს არის შესაძლებლობების ფანჯარა. Ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც უნდა რომ დაიწყოს ახალი საქმე, ვისაც უნდა რომ თავისი იდეების რეალიზება განახორციელოს და შესაბამისად მხარდაჭერილი იყოს ამ იდეების განხორციელებაში და მინდა მიულოც რომ დღევანდელი დღე. ჩვენ არც საცხენოსნო ტურიზმის პლატფორმა ჰორსტურში, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით აერთიანებს საცხენოსნო ტურებს, და ფურს რომ საცხენოსნო ტურიზმის პოტენციალი, რაც არამხოლოდ კახეთის რეგიონს, არამედ მთლიანად საქართველოს აქვს, სრულად დავითვისოთ და მოახდინოთ მისი გაციფრულება და ხელმისაწვდომობა არამხოლოდ მომხმარებლისთვის, არამედ ეს მომხმარებელი და ადგილობრივი საცხენოსნო გამქოლები თუ რანჩოები დავაკავშიროთ მარტივად ერთმანეთთან და ამაში ჩვენ შუამავალი რგოლი ვიყოთ. Ჩვენი პლატფორმა უკვე 5 თვეა რაც არსებობს ბაზარზე და ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო სტარტაპ რეაქსელატორის პროგრამას, რომელმაც საშუალება მოგცა, რომ ესეთი შესაძლებლობა გქონოდა და ფაქტობრივად ძალიან დიდი ნაბიჯები გადაგვედგა ჩვენი სტარტაპის განვითარებისთვის და რა თქმა უნდა ყველას მოგიწოდებთ, რომ აუცილებლად ჩაერთოთ ამ პროექტში, იმიტომ რომ თქვენ ნამდვილად შეგიძლიათ, რომ გადადგათ გზა წარმატებისკენ და თქვენი ბიზნესის გაციფრულებისკენ.